Unda bit bir daha bir etişte sadam rakze bir sahur edip benim de etkilam buraya bir şey sahip daha kolay bir tatil sütü bir sporti samsak yapıp biz gülşemat ki orası yüzeye ekran tan tak mod sainteresu a isrom rugur sikna motova sakartoluş dedi zaten dana zaliyen bevri da tertme torme teberoz bak oryanşi didueli simtaze çatarda sakartoluş tasis gatamaşı biz pirveli etapi şecibşi monat ileoba sakartoluş samto satkilam uro eronuli nakre bir sportsmen emada sakartoluş arse bulma skuada skuada satkilam uro sportskolis mosavle mami ges monat ileoba titolo biz gam მოშე ჯიბზემ ხოლოდ მესტიის ნაკრები ვერ გამოცხადა იყო ძალიან საინტერესო სიტუაციაც ბაკურიანისა და გუდაურის ნაკრებებს შეუერთდა აჭარის მოთხილამურეთა ნაკრები რომელიც საკმაოდ დიდი პერიპეტიების შემდეგ ჩავიდნენ ბაკურიანში მინდა გითხრათ რომ თიან აჭარაში მცხოვრებმა ბავშვებმა ჯერ ხულომდე შემდეგ კი ბათუმამდე თხილამურები ჩააღწიეს ბუნებრივი ამაც ძალიან დიდი დრო დაჭირდა და ძალიან დიდი ენერგიაც მაგრამ ესეთი თავდადება ამ ახალგაზრდა სპორტსმენების ალბათ უკვე მისასალმებელია ნებისმიერ შემთხვევაში და რამდენიმე საათის მანძილზე ზურგზე აკიდებული ბარგით თხილამურებიც რეალი იოლი ნამდვილად არა რაც თავი ისინი ჩავიდნენ ბაკურიაში და იასპარეზეც კიდე საქართველოს თასის გათამაშების პირველ ეტაპზე რომლის ამსახულ სიუჟეტსაც გთავაზობთ Tertme torme teberol, Sakartvelos tasis gatamashebas samto satkhilamuro sportchi Bakurianma umasminzla. Turniris organizatoris Sakartvelos samto satkhilamuro federatsia, khardamcheri sportisa da akhalgazrdobis saministroa. Asparezoba didvelis mtaze imarteba. Tertme teberols, asparezoba spetsialur slalomshi gaimarta. Shejibri 40-s moitsa. Ძლიერი თოლი და დაბალი მხედველობა არა მარტო მოთხილამურეებს არამედ ჩვენ გადამღებ ჯგუფსაც უშლის მუშაობაში ხელს. მიუხედავად ამისა სპორტსმენებს და ორგანიზატორებს ახარებთ დაგვიანებით მოსული თოვლი. Meteorologiyori pirobebi saertashoriso standartebit dasashob nobobs akmoqopebs. Satanadot organizebuli shejibri sainteresot mimdinareobs. Dges starti aigo sakartvelos tasis gatamashobis pirlma etapma Bakurianshi, sadats gamodioden sakartvelos bavshta mozarta nakrebebi, mozarta nakrebi khval miemgzavreba Evropis akhalgazo olimpiur festivalze. Dges matvis kai gamotsda aigo, matsels bevrat upro magrat momzadebulebi arian. გუნდი რომელიც წელიწადის განმავლობაში გადიოდა მომზადებას ავსტრიაში, ინტერტუკში და იტალიაში, ბრუნიკოში. საქართველოს თასის გათამაშების პირველი ეტაპი ჩატარდა დღეს, 11 თებერვალს. დაგვიანებით იმიტომ მოხდა პირველი ეტაპის ჩატარება, რომ უთავლობა იყო საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ დღეს დიტოლი მოვიდა და სიმსულეები იყო, მაინც კარგად ჩაიარა ღონისძიება. სპორტსმენები კარგად გამოვიდნენ, კარგად იასპარეზეს და კმაყოფილები არიან, მე მგონი, სულყობა სპორტსმენების და ჩვენც. ორივეც თამ წარმატებულად ჩაიარა. საქართველოს თასის გათამაშების პირველი ეტაპის პირველი გამარჯვებულებიც გამოვლინდნენ. საშეჯიბრო სეზონი გაიხსნა. 1998-1999 წლებში დაბადებულები გოგონები პირველი ადგილი ოგბაიძიანი გუდაური მეორე ადგილი ჩოგაძე ქეთევანი აჭარა მესამე ადგილი ჯორბენაძე ზეინაბი აჭარა ბიჭები პირველი ადგილი მარსაგიშვილი ვალიკო გუდაური მეორე ადგილი ცაკაძე ნიკუშა აბუ მესამე ადგილი კურტანიძე გიორგი ბაკურიანი 1996-1997 წლებში დაბადებულები გოგონები პირველი ადგილი კვირიკაძე ანასტასია გუდაური მეორე ადგილი გელაძე ნატა აბო მესამე ადგილი ბენიაიძე თამუნა გუდაური ბიჭები პირველი ადგილი ჯაფარიძე გალო გუდაური მეორე ადგილი ნათაძე შოთა აბო მესამე ადგილი ოგბაიძე გოგა გუდაური 1995 წლებში დაბადებულები გოგონები პირველი ადგილი გავა ნატაშა ბაკურიანი მეორე ადგილი ბაგრატი თამარი ბაკურიანი მესამე ადგილი ჯაღმაიძე ნინო გუდაური ბიჭები პირველი ადგილი გავა იგორი ყობა წაკაძის კლუბი მეორე ადგილი გავა დავითი ყობა წაკაძის კლუბი მესამე ადგილი ბარბარიანი გიორგი ბაკურიანი
თებერვალს გიგანტურ სლალომში შეჯიბრი იყო დაგეგმილი. დიდველის მთის მწვერვალზე ძლიერი ქარი ამოვარდა. გიგანტური სლალომისთვის საჭირო ტრასა დიდ მანძილს მოიცავს. ფედერაციის ხელმძღვანელობა მწვრთნელებთან შეთანხმებით მიიღო გადაწყვეტილება ასპარეზობა მოკლე დისტანციაზე სპეციალურ სლალომში ჩაეტარებინა. 12 თებერვალი ტრაგიკულად დაღუპული ქართველი სპორტსმენის ნოდარ ქუმარიტაშვილის გარდაცვალების დღეა. შეჯიბრის მონაწილეებმა და ორგანიზატორებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს მის ხსოვნას. ასპარეზობა დაიწყო. სპორტსმენებმა უფრო მეტი შემართებით შეუტიეს დიდველის ფეხებს. ფედერაციას და ყველა მონაწილეს მიულოს სეზონის გახსნა, ფათხილამურო სეზონის გახსნა, სამწუხაროა ის ფაქტი, რომ წუთიერი დუმილი პატივი მივაგეთ ნოდარ ქუმარიტაშვილის ზონას და მე ისე ვფიქრობ, რომ შვიდი ეტაპი, რომელიც ბავშვებმა უნდა გაიაროს მთელი წლის მანძილზე, ამ სეზონის მანძილზე, ალბათ აგვანახებს იმას, რომ ნამდვილად კარგი ცვლა ეძდება ეროვნულ ნაკრებებს ამ ბავშვების სახით. ძალიან კმაყოფილი ვარ შეჯიბრით, მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან ცუდი ამინდი, არაფერი არ იგრძნობა, არის არაჩვეულებრივი ტრასა, კარგად მოწყობილი, ორგანიზაციაც არაჩვეულებრივია. ბავშვები რომ ჩამოდიან თბილად, იხვევენ იმ წუთში რაღაც თბილს, ამოს, რაღაც პლედებისა ვის აქვს, რაღაც ხელი ყალა არის ყველასთვის, ესე რომ არაჩვეულებრივია, ბავშვების ხალისობენ და სულაც რომ არაფერი არ მოიგონ, განსაკუთრებული მონაწილეობაც არაჩვეულებრივია. Უპირველეს სკოლისა მოგილდოცავ სეზონის გახსნას. მოხარული ვარ ძალიან. მე პირველად მომეცა იმის საშუალება, რომ დავსწრებოდე ესეთ ღონისძიებას და აღფრთოვანებული ვარ, ამდენი ბავშვები მონაწილეობენ ეროვნულ ჩემპიონატში. დიდი მადლობა ფედერაციის ხელმძღვანელებს, ყველა მეზობელს, რომელიც ამ საქმეში არის ჩართული და აკეთებს ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან საქმეს. ძალიან გამიხარდა, რომ პირველი ეტაპი ჩატარდა ბაკურიანში და მიხარია ისიც, რომ დანარჩენი ეტაპები ჩატარდება სვანეთში, მესტიაში. და დღეს მართლა ძალიან კარგი დღეა, ძალიან გამიხარდა. ეს შეჯიბრი პირველად ჩატარდა 2011 წელს და ძალიან გახარებული ვარ. ძალიან კარგი არის, რომ პირველი ეტაპი ჩატარდა ბაკურიანში, რადგან ეს არის ერთგვარი მომზადება თურქეთისთვის. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ მივდივართ თურქეთში, ერზერუმში ფისის შეჯიბრები. მაყოფილი ვარ გუშინას 4 პირველი ადგილი ავიღეთ გუბი მუდაურის წმელი ვარ ასევე აბუ სკოლის მთავარი წმელი გუშინ 4 პირველი ადგილი ავიღეთ დღესაც 4 პირველი ნუ საპრიზებს აღარ თუ ორი წლის შედეგად გამარჯვებულები გამოვლინდა 1998-1999 წლებში დაბადებულები გოგონა პირველი ადგილი ოგბაიძიან უდაო მეორე ადგილი ჩოგაძე ქეთევანი აჭარა მესამე ადგილი ჯორბენაძე ზეინაბი აჭარა ბიჭები პირველი ადგილი ხომერიკი დათო გუდაური მეორე ადგილი წაკაძე ნიკუშა აბუ მესამე ადგილი პაჩაშვილი გიორგი აბუ 1996-1997 წლებში დაბადებულები გოგონები პირველი ადგილი კვირიკაძე ანასტასია გუდაური მეორე ადგილი მგელაძე ნატა აბუ მესამე ადგილი ნაზღაიძე თიკო გუდაური ბიჭები პირველი ადგილი ჯაფარიძე გალო გუდაური მეორე ადგილი მათაძე შოთა აბუ მესამე ადგილი ოგბაიძე გოგა გუდაური 1995 წლებში დაბადებულები გოგონები პირველი ადგილი გავა ნატაშა ბაკურიანი
მეორე ადგილი ჯაღმაიძე თამუნა გუდაური მესამე ადგილი ჯაღმაიძე ნინო გუდაური ბიჭები პირველი ადგილი გავა დავითი კობა წაკაძის კლუბი მეორე ადგილი გავა იგორი კობა წაკაძის კლუბი მესამე ადგილი ბანდური ზაური კობა წაკაძის კლუბი საქართველოს თასის გათამაშების პირველი ეტაპი დასრულდა მეორე ეტაპი ისევ ბაკურიაში დიდველის მთაზე 27 და 28 თებერვალს ჩატარდება